გამარჯობა მეგობრებო, მოდით ავირჩიოთ სნექების თეფში? სნექები მოკლედ. ყველანაირი ზეთისხილი არ მიყვარს, მაგრამ ყველით მოვიხიბლებოდი. ოღონდ დასალევი გვაკლია მესამეზე. ჩიფსი და შეიცვალა. ამას დავაყენებდი, ძალიან მაინც ტკბილეულის მოყვარული არა ვარ, ასე რომ ვთქვათ. ეხლა შეიცვლება. აუ, ესეც კარგია. მე ესე დავაყენებდი. აი მთლად კარგი, არ ვიცი ჯერ იქნება თუ არა პირველზე რო დავაყენოთ. აი ეს კი ძალიან მომეწონებოდა და მოდით პირველზევე დავაყენოთ შემდეგ. აუ ჩირები მიყვარს ძალიან. მეორეზე იყოს. შემდეგ ეს ნაკლებად არ მინდა, აი დაჟე რამე სერიალს რო უყურებ ხოლმე ტკბილეული არასოდეს არ მიდევს. ესეც ისე რა მერვეზე. ჩიფსი და კეჩუპი კაი იყოს მეხუთეზე. კი ბატონო, მეოთხეზე, კაია და მეცხრეზე იქნება. კაი, იყოს ეს მეცხრეზე, ზუსტად აი აქ დავაყენებდი ამას. მომეწონა, რაღაცა განსხვავებული იყო, ასეთი მე არ შემხვედრია ჯერ. თქვენც თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, 500 ლაიკი, კომენტარი და გამიზიარე და აუცილებლად შევხვდებით მეორე ნაწილში ძალიან ჩქარა ერთად დროებით.